თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზანდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. ინტეჯერი თქვათ მაგ რაღაც x. ან მოდი ახლა ცოტა უფრო დავაკონკრეტოთ, თქვათ გვინდა რომ რაღაც kick force დავაკოთ. kick force ანუ რამდენი ძალა აქვს რომ დაარტყოს, რომ რაღაც რიცხვში ვინახავთ. და იყოს თქვათ ჩვენ მოთამაშეს რაღაცას კონდეს kick force 100. შესაბამისად 100 ამ ჩვენ kick force-ას გამოვიყენებთ 100 იქნება შიგნით. მაგრამ თქვათ ხედავ რომ ძალიან ძლიერად უტყამს ან ძალიან ბევრი რაღაცა. ყველგან რომ გამოიყენოთ რიცხვი 100 არ შეიძლება. აი მაგალითად თქვათ გჭირდებათ რაღაც ბრძანება შეასრულოთ და პირდაპირ გადასცით 100. აი მაგებს ეძახიან magic numbers. ცვლადის გარეშე რომ რაღაცას აკეთებ დამატებით თქვათ. ან მხოლოდ რიცხვი რო არის და ერთი შეხედვით რო შეხედო შეიძლება ვერ მიხვდე რაში არის საქმე რა. აი 100-იანი რატო წერია აქ კოდში. მაგრამ როდესაც იყენებ ასეთ ცვლადს kick force ეს არის შეფოთვა ამ ნიშნულობის რაღაც ხო? kick force იყენებ და უკვე იცი რომ ეს kick force-ია, ესე იგი რაღაცა kick force გამოიყენებ ყველგან და kick force-ის ნიშნულობას ერთხელ სადაც შეცვლი ყველგან შეიძლება. შესაბამისად უნდა გამოიყენოთ ცვლადები, კარგია. აი, თქვათ int kick force უდრის 100. kick force ტოლია 200. აღარ რა მოხდება? ეს წავიდა, წაიკითხა რა თქმა უნდა ჯერ გამოაცხადა, მე ორი ოპერაცია გამოაცხადა, მე მიანიჭა ამის ნიშნულობა, დაასრულა აქ ამის ბრძანება და გადავიდა შემდეგ ხაზზე. შემდეგ ხაზზე არაფერი არ არის, წამოვა აგერე. ახლა უნდა შეასრულოს შემდეგი ბრძანება. ახლა უკვე kick force იქნება 200. მას შემდეგ რაც ამ ბრძანებასაც შეასრულოს, ხო? მაგრამ მოდი ახლა ასეთ რაღაც დავწერთ. kick force უდრის kick force დამატებული 100. ახლა მოდი ნახეთ რა ხდება აქ. ეს არის 100 თავიდან, მე 200 და ახლა რას ვეუბნები რომ kick force იყოს kick force დამატებული 100. რას ნიშნავს ეს? kick force ამ ადგილას 200 ხო გახდა. შესაბამისად აქ წერო kick force-ში ვინახავ ეს არის 200, 200 + 100. შესაბამისად რა მნიშვნელობაც აქვს? მნიშვნელობად ვიყენებ რომ საკუთარი თავი გავზარდო. შესაბამისად kick force უდრის kick force + 100. ახლა ესე შევამოწმოთ როგორღაც დავრწმუნდებით რომ kick force-ში იქნება 300. მაგრამ შემოწმებას შემდეგ ვიდეოზე გავაკეთებთ. უბრალოდ ჯერ კიდე რაღაცებს 2-20 სიტყვას გეტყვით. მოკლედ kick force უდრის kick force + 100. ამის ჩაწერა არ ვიცი ახლა დამწყებისთვის აი ეს ჩანაწერი შეიძლება ცოტა შემაშინებელი იყოს. პლუს და ტოლი ერთად რო წერია. მაგრამ ეს და ეს ერთ იგივეა, რო იცოდეთ სადმე რო შეგხვდეთ რა. kick force უდრის kick force + 100. ანალოგიურად ხდება აი ეს აკეთებს ზუსტად იგივე რაღაცას. საკუთარ თავს უმატებს 100. თან უმატებს და თან ინიჭებს. ამიტომ უმატებს და ინიჭებს. ამას და ამას შორის space არ შეიძლება არაფრით. უნდა იყოს ერთად ასეთი ოპერატორია. ყველაფერი ახლა რასაც ხედავთ ამებს ქვია ოპერატორები. ეს არის მინიჭების ოპერატორი. მარჯვენა მხარეს რაც აქვს, მაგ ნიშნულობას მარცხენა მხარეს ანიჭებს, რაც ვთქვათ. პლუსი არის ორ რაღაცას მარცხენა მარჯვენა საყავს, მაგებს დაუმატებს ერთმანეთს და აგერ ჩაგვიწერს მაგის ნიშნულობას რა. და შესაბამისად, აი აგერ რაც დახდება kick force + 100 ახლა ამ შემთხვევაში 300-ია და გამოდის რომ ტოლია 300 წერია რა. იდეაში აგერეთ და მე მიანიჭებს ამას ნიშნულობას ბოლოში. და აქ პლუს ტოლიას როგორაც გითხარით იგივეს აკეთებს. კიდე გვაქვს მრავალი ოპერატორი. პლუს მაგრამ აქ შემიძლია მინუსს გამოყენებაც. kick force - 100. ასევე შემიძლია გამოვიყენო pipki. pipki არის გამრავლება. შესაბამისად 200 ჯერ 100. რაც იქნება მაგის ნიშნულობა, მაგას გამრავლს ჩვეულებრივ. ეს არის გაყოფა. kick force ტოლია kick force გაყოფილი 100. შესაბამისად kick force იყო 200, 200 გაყოფს 100 და უიმე ძალიან დაპატარავდა, ხო? 2 იქნება ამ შემთხვევაში kick force. შესაბამისად kick force + ტოლია 100, რას იზამს? იყო ხო 2 და 102 გახდება ამ ბრძანების შესრულების შემდეგ. კარგი ბატონო. ახლა ძალიან ბევრი რაღაც გითხარით ერთდროულად, მაგრამ არ აუშავს
კიდევ უყურეთ ამ ვიდეოს თუ რაღაცას ვერ გაგიგეთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რაღაცას ერთდროულად გეუბნებით. აგერ პლუსი რო წერი აქ გავაკეთოთ გაყოფა, ანალოგიურ რაღაცას ვაკეთებ ახლა. აი ეს და ეს ჩანაწერი ერთდაიგივეა რა. მოკლედ მიხვდით რომ აი ეს რაღაცას როდესაც წერთ, აქ რაც გიწერიათ, აქ უნდა შეცვალოთ რა. მოკლედ ეს არის მაგის შემოკლებული ვერსია. ძალიან კარგი. ეს რაღაცები ვისწავლეთ. ასევე გვაქვს რამდენიმე სხვადასხვა ოპერატორი. მეტობა, ნაკლებობა, მეტია ანტოლია და ნაკლებია ანტოლია და ასევე უდრის. მოდი ახლა ვისაუბროთ თითოეულ მათგანზე. რას აკეთებს თითოეული? მეტობა რას აკეთებს? მარცხენას და მარჯვენას შეადარებს. მეტია ეს კი ამაზე კი თუ მეტია, ესე იგი დააბრუნებს true-ს. აი ამაში შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ჩვენი ბულვიანი. რაც გვგულისხმობ ახლა. ბულ მეტია რო დაარქვა ამას. და დაწერო kick force მეტია 100-ზე. ნახე ხარ ხდება? აი ეს არის ამის მნიშვნელობა ბოლოს გამოვა true and false, ხო? იდეაში რომ დაფიქრდე. აქ რო წაიკითხო ეს ნიშნავს რომ kick force მეტია 100-ზე? კი ან არა? კი ან არას თარგმანი ამაში იქნება true and false. kick force მეტია 100-ზე, true. თუ true არის, შესაბამისად მეტი გახდება true. თუ არა და false გახდება რა. მარტივად რო გითხრა. ახლა მოდი რა ხდება აქ. ნაკლებიაზე. ნაკლები არაშია? იგივე არის? kick force ნაკლებია 100-ზე? კი. თუ კი, მაშინ true-ს მიანიჭებს თუ არა და false. ახლა ვნახოთ ნაკლებია ანტოლია. ნაკლებია ანტოლია ხარ თქმა უნდა. ნაკლებია ანტოლია? არაფერი ფილოსოფია არ უნდა ვას. ეს არის მეტია ანტოლია. და ახლა რა განსხვავება ამასა და ამას შორის? ეს არის ოპერატორი უდრის ეკითხები. kick force უდრის 100-ს. ეს და ეს, ანუ ეს რას აკეთებს? მარცხენას და მარჯვენას ადარებს ერთმანეთს. და ერთი ცალი ტოლია როცა არის, ეს ანიჭებს. რას აკეთებს? მარჯვენა მხარეს არსებულ ნიშნულობას წავა და მიანიჭებს მარცხენა მხარეს არსებულ რაღაცას. ახლა არ გიგონოთ თქვენ რომ მაინც აქ რიცხვი უნდა იყოს ასე ცხადი სახით წარმოდგენილი. რას გულისხმობ? int y ტოლია kick force. ასე რაღაც რო დაწერეთ, თავისუფლად შესაძლებელია. kick force ხო ვიცი რომ ამის მნიშვნელობა არის 200. შესაბამისად, ამას როდესაც ვიყენებ, რა ხდება? რა ხდება და y-ს მიანიჭებს kick force-ის მნიშვნელობას. ანუ 200 გახდება y-იც რა. შესაბამისად, ტოლი გამოდის. kick force-ი და ეს უდრის ერთმანეთს, თუ უდრის true, თუ არა და false.